სადევნო ეტაპზე, ანუ მესამე საკვალიფიკაციო ეტაპზე წარმატება უსურვოთ იბერიელებს, ფეხბურთელები გამოდიან უკვე მსაჯებთან ერთად მოედანზე და მოკლედ სულ მალე დაიწყება შეხვედრა. კვალიფიკაციის გამო შეხვედრას გუნდის კაპიტანი ხო მთავარი ერთ-ერთი საყრდენი ფეხბურთელი გიზი მამაგეიშვილი ტოვებს. დამაჯერებელია ჭკერინაია, პასი გამოვიდა. სილაგაძე მარჯვენა ფლანგიდან უტევს. ყურადღებით. შეიძლება ჩაწოდება. დარტყმა არ გამოვიდა. გაცემა მარცხნივ, ისევ ტაბატაძეების ტანდემი მარცხენა. უნდა შეაყოლოს, არა, თავადვე დაიძრა ცრუ მოძრაობა. დაარტყავს ეს. შორიდან დარტყმა. პირდაპირ ხელებში მიუვიდა მეკა. გოშთელიანი. გადაცემა. დადიანი. ისევ გოშთელიანი მარჯვნივ ეხსნება თანაგუნდელი ჩაწოდება საჭარ იმაში დარტყმა. აცდა ბურთი კარს. კუთხური იქ ორი ფეხბურთელი წაქცეულია. ესტონელთა მცველი წამოდგა. წამოდგა ზაგანიაც მარცხენა ფლანგიდან. გიორგი ტაბატაძე ჩააწოდა თავი, შეიძლება დარტყმა! გაიხსნა ანგარიში 1-0. აბა რა, აბა რა. გოშთელიანი, გურამ გოშთელიანი შესანიშნავი ჩაწოდება ქონდა გიორგი ტაბატაძეს და რა კარგად ჩაუტყვა. ბრწყინვალე თაური ორ ფეხბურთელს შორის გააძვრინა ბურთი გოშთელიანმა. ნახეთ როგორ ჩაუწვა თავით, მე მგონი მეტოქესაც შეეხო, მაგრამ ნუ შესანიშნავი გამოვიდა ის რაც გამოვიდა. მე-40 წუთზე გურამ გოშთელიანი. და როგორ აღნიშნავდა გოლს ჭირს. მარცხენა ფლანგზე წაიღეს შეტევა. შონინგ ლარსენი. პირველი კარის მოდის ჩვენი კარისკენ. როსნუპის პასი. აინსალუ მარჯვნივ გადაცემა. პედრო ცრუ მოძრაობები გამოვიდა საჯარიმოდან, გაისწორა მარცხენა ფეხზე, არ დავარტყმევინეთ, გრძელდება ისევ ესტონელების იერიში. ტემპი დავარდა უკან ტორესი. სიმწვავე ცოტა მოვაკლდა და კარგია, თუმცა კარგი პასი ტორესის. ჩაწოდება არ ჩანს, ისევ ტორესი მიიღო ბურთი, დაარტყა და გაგვიტანა მეორე ტაიმის სტარტზე. კარლოს ტორესმა გაათანაბრა ანგარიში. აგერ მიიღო, რატომ მივაღებინეთ, ნახე ესე მარტივად რამხელა, ნუ მაკარიძის შეცდომაზე შეიძლება, მოდი პირდაპირ ვთქვათ აქ საუბარი. მაგრამ ამანაც კარგად დაარტყა. ახლო კუთხეში მაკარიძისგან. მაკარიძე ითხოვდა რაღაცას, შეიძლება თამაშგარე მდგომარეობის დაფიქსირებას მანამდე. ასე თუ ისე რა ვარე არ არის და გუნდი გოლი მშვენივრად შეასრულა, იქ ხო არ მოხვდა რომელიმე არ გაძვრა ეს ბურთი. იური ტაბატაძე ზოჰორის მისამართით გადაცემა, აქ შეუძლია ჩაწოდება ზოჰორის, ჩააწოდა კიდეც, მიიღო ბურთი ზაგანიამ დაარტყა, იგერიებს ვალნერი. რა დაიძრა წინ. გაძვრა სამ ფეხბურთელში, მიწევს საჯარიმოსთან ახლოს დარტყმა, დაიჭირა ვალნერმა. საჯი ყავდა და ძალიან საკამათო სიტუაციებში არ მიიღო ჩვენს გადაწყვეტილება. აქ სახიფათო მომენტია, ცრუ მოძრაობა. გადაგვარჩინა ქარდავამ. კვარცხავა ჩააწოდა. ობორო თამაშობს, შეიძლება დარტყმა! ტაბატაძის დარტყმა, მეკარე იგერიებს, გრძელდება შეტევა, გადაცემა, კიდევ ერთხელ თამაშობს ვალნერი. ჩქარება. 3-3-ზე ვართ, იური ტაბატაძე შედის საჯარიმოში გადაცემა! უნდა გაუღდმოს ბურთი! უნდა გაეტარებინა! კვარცხავა! გიორგი ტაბატაძე სამჯარიმის შესრულების უფლება სილაგაძემ. ამოყავთ იმან დაცვის ხაზი და მერე ჩარბენაზე უნდა ვითამაშოთ. უნდა შევაგდოთ რამენაირად ერთი ბურთი. აი, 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 2-1, 2-1, სადღაც მაინც ეცდა გამოსვლაზე ვალნერი. აი თუ არ უნდა შევაგდოთ. დაშავებულები არიან ფეხბურთ. აი ნახოთ განმეორებაზე, არა, არა, მე მგონი ჯგერენაიამდე ხო ბურთს ეხება დორასო კლასი. ამას ეხა გადამწყვეტი მნიშვნელობა აღარ აქვს, მთავარია რომ და საგოლე პასის ავტორი ისევ გიორგი ტაბატაძე. მეორე საგოლე პასი გააკეთა გიორგი ტაბატაძემ დღევანდელ მატჩში. ხო, მეკარის შეცდომაა, რა თქმა უნდა მეკარის შეცდომაა. აკიაკვამ გაიტანა. ვალნერი იმდენს გამოდიოდა წინ და იმდენჯერ, რომ უნდა შემცდარიყო. ჩვენ ეს ვთქვით კიდეც პირველ ტაიმში, რომ შეცდება აუცილებლად ხო და აი ყველაზე ისეთ მომენტში შეცდა. ასე ტაიმი, მაგრამ ნახოთ ჯერ. ტიმბოდო. შეიგდო ბურთი. შევიდა საჯარიმოში, სახიფათო მომენტია. გადავრჩით. ტური იხსნება მარჯვნივ. პედროს გადაცემა საჯარიმოში დარტყმა, მაკარიძე ადგილზეა. ცოტა ყურადღებით არის თამაში საჭირო და ამისულაშვილი აჩერებს მოწინააღმდეგე გუნდის შეტევას. ტორესი. მარცხენა ფლანგიდან ჩართეს შეტევაში შონინგ ლარსენი. ტორესი. კარგი ცრუ მოძრაობა, ალეშანდრესი ჩაწოდება და გაგვიტანეს. ხელით თამაშის დაფიქსირებას ითხოვს მაკარიძე. რა ვიცი, საოცარი სიხარული. რომ მაკარიძე ხელით თამაშზე აპელირებდა. აი აქ ჩაწოდება. არ ვიცი, არ მუხლი და მერე თითქოს მკერდზე მოირტყა ბურთი და ისე შევარდა. აქედან არ გამოჩნდება ხელით თამაში, რა თქმა უნდა. არა, არც აქედან არ ჩანს. მოკლედ ასეა თუ ისეა, გვარი არ არის და ფაქტია რომ გოლი ჩათვლილია, არ გადაიხედება ეპიზოდი და ნუ რაღაც დაახლოებით ალბათ 15 წუთი აქვს ეხლა. კაბატაძე გადაცემა, შეიყოლა ბურთი. შეიძლება დარტყმა, ცრუ მოძრაობა. ზედმეტი იყო, ამოიწურა ის დამატებული ერთი წუთიც, მაგრამ რა თქმა უნდა ამას საჯი გვაცდის. ჩაწოდება, გაცდა ბურთი ყველას. კვარცხალა დატოვა ბურთი თამაში. არა. არა, გაექცა. დარტყმა კარიდან. არა, დამთავრდა. ლევადია გავიდა შემდეგ ეტაპზე.